Pour raconter l'image, j'ai choisi le paysage de la demi-tébo. Poésie banale, poésie finale, poésie... Il faut que je vous remercie. Maintenant, je vais vous remercier Kharagaulshi, Sopel Partsxnalshi. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სოფელია. თუ რატომ ამას ჩვენი მასპინძელი ქალბატონი იზა ვებხვაძე გვეთყვის, გვიამბობს. მობძანდით ქალბატონო. სიამოვნებით გაგიწევთ მეგზურობას. დიდი ბედნიერებაა ჩემთვის, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობძანება. რით არის მნიშვნელოვანი ეს სოფელი? მანამდე მინდა გადმოგცეთ წიგნი ფარცხნალი კორიფეთა სამკვიდრო, რომელიც გამოვეცი და ქართულ ინგლისურ ენაზე თქვენც და ყველა შეუძლია გაეცნოს ამ სოფლის უნიკალურობის შესახებ. სოფელ ფარცხნალის დაინტერესდა გინესის წარმომადგენლობაც კი. იმიტომ რომ ეს სოფელი აღმოჩნდა რომ მთელ სოფლიოში არის უნიკალური. უნიკალურობა გამოიხატება იმაში, რომ აი ამ თასშეხიზნულმა, იმერულმა პატარა სოფელმა საქართველოს მისცა 5 აკადემიკოსი და 40-ზე მეტი პროფესორი. ეხლა წავიდეთ და ნახოთ ოთახი, სადაც ცხოვრობდა გალაქტიონ ტაბიძე და საცხოვრი, რომელიც დარგო გალაქტიონ ტაბიძემ და დღემდე ამშვენებს ამ სოფელს და სიმბოლოა გალაქტიონის საცხოვრი სოფელ ფარცხნალში, რომლის სანახავად ძალიან ბევრი ადამიანი მოდის მთელი საქართველოდან. წავიდეთ. ჯერ არასდროს არ ყოფილა ფარცხნალში. ბატონო გე, აი მოვედით იმ ადგილზე, რომელზეც გესაუბრებოდით, აი სწორედ ეს ეზო გახლავთ, ეკლესიის ეზო, სადაც იდგა სკოლის შენობა, პატარა ხის პატარა შენობა ისლით გადახურული, სადაც ასწავლიდა გალაქტიონი. რასაკვირველია, ეს შენობა ახლა აქ არ არის და აქელოდებოდნენ გალაქტიონს 10-მდე მოსწავლე. ეს არის გალაქტიონის საცხვე და ისი ძალიან ყვარებია, როგორც შემდეგ მისი მოსწავლეები ეხსენებდნენ. ყოველდღიურად, როცა სკოლაში მოდიოდა, პირველი რასაც აკეთებდა, წყავდა ამ ნერკს და აი ახლა ნახეთ რა მშვენიერია გალაქტიონის ხელით დარგული საცხვე 1910 წელი. წავიდეთ სახლში, სადაც გალაქტიონი ცხოვრობდა. სიამოვნებით გაგიწევთ მეგზურობას და აქვე გეტყვით, რომ ხარაგაულში შეხვდა გალაქტიონი პირველად აკაკი წერეთელს. იდე დიდხანს უნდა ვიაროთ ქალბატონოი, ზავა. არა, ბატონო გია, ძალიან სწრაფად მივალთ, ოღონდ იმერულად სწრაფად არა, აი მართლა სწრაფად მივალთ. აქ ხა დიდებული მასპინძელი დაგხვდება, აი მოვედით. აქ ცხოვრობს ბატონი ელგუჯა ხარაძე, სადაც გალაქტიონი 19 წლის გალაქტიონი ცხოვრობდა 1 წლის განმავლობაში, როცა ფარცხნალში პედაგოგად იყო. მასპინძელო! მობზადეთ, მობზადეთ გია ბატონო. სტუმარი ღვთისა, შენი სანა კაცი ყოველ წელიწად დადიოდეს ელგუჯასთან ოჯახში. გაიხარეთ, გაიხარეთ. კეთილი თქვენი ფეხი. გაიხარეთ. გამახარეთ, თქვენი გადაცემა მიყვარს, რატო ისი ლამაზ ქალები რო ხავს ტელევიზიაში? მაგ იყვარს ლამაზი ქალები? მიყვარს, თუ არ იქნა, აღარ მიყურებ თქვენ გადაცემას. სო, მოკლედ მოведით იქ, სადაც ბატონი გალაქტიონ ტაბიძე ცხოვრობდა. წარწერა ეგერ არის. ეს სახლი არის ორი საუკუნის. შეიძლება შევიდეთ? მიბზადეთ ბატონო. უკვე შეგვიძლია ვეწვიოთ გალაქტიონის ოთახ მუზეუმს. კეთილი იყოს ჩემი ფეხი. მიცეცხლეთ. აქ დადიოდა გალაქტიონი. დადიოდა გალაქტიონი. აი ამ საწოლზე იყო გალაქტიონი, აი ამ სკამზე. აი ამ მამას პატარა სკამზე. ბატონო გია, მე მინდა ეს წიგნი გაჩვენოთ გალაქტიონის ნატერფალები, რომელიც გამოვეცი 5-ოდე წლის წინ და სრულად არის კვლევა, ერთწლიანი მოღვაწეობა გალაქტიონის სოფელ ფარცხნალში, როგორ მოვიდა, როგორ მოღვაწეობდა და შემდეგ როგორ წავიდა ფარცხნალიდან. უღრმესი მადლობა, მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო, აი ჩვენ ვიმყოფებით გალაქტიონ ტაბიძის ოთახში, სადაც ის ცხოვრობდა 1 წელი. ჩვენ ვაგრძელებთ მოგზაურობას, გამოგყევით.